საქართველოს მთავრობამ, ჯანდაცვის სამინისტრომ დაიწყო განხორციელება სახელმწიფო პროგრამისა. Ამ პროგრამის დაწყებამ საქართველოს ტერიტორიაზე გამოიწვია საფრანგეთში გარკვეული ასე ვთქვათ რეაქცია, რომელიც ეხება იმას, რომ საფრანგეთის ხელისუფლებამ შეაჩერა უკვე დაწყებული პროგრამების ამოქმედებული პროგრამები. Საფრანგეთის საელჩოში მიწოდებულმა ინფორმაციამ იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველომ დაიწყო ცე ჰეპატიტით მკურნალობის პროგრამა, ამან გამოიწვია საკმაოდ სერიოზული შეზღუდვები. Ადამიანები, რომლებიც წლების განმავლობაში გადიოდნენ მკურნალობას, უარი ეთქვათ მკურნალობის გაგრძელებაზე.